მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ჩვენი სტუმარია ქალბატონი ელენე ხოშტარია და მასთან ერთად შევეცდებით საერთოდ დასაგურველია ჩვენ მთავარ თემაზე ევროპაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ პირველ რიგში იქნება აი ეს ახალი შეიძლება ვთქვა ტენდენციების შესახებ საუბარი, რომელმაც აი ამ ბოლო NDI-ის კვლევამ გამოამჟღავნა, რომ სკეპტიკური დამოკიდებულება ევროპის მიმართ იზრდება და ამის ფონზე იზრდება, ასე ვთქვათ, პოზიტიური დამოკიდებულება ეგრეთ წოდებული ევრაზიული კავშირისადმი, რომლის უკან დასაგვირველია რუსეთი დგას. და პირდაპირ კითხვაზეც იყო პასუხები NDS კვლევაში, რომ აი რუსეთთან ურთიერთობების დათბობა იქნება თუ რა ქვია, მათთან უფრო ახლო ურთიერთობებიც პროცენტულმა მაჩვენებლებმა ძალიან სერიოზულად მოიმატა. რატომ მოხდა ასე? რას გვაჩვენებს ეს? რა ტენდენციებზე აქვს საუბარი? ამასთან დაკავშირებით გვექნება დღეს ძირითადი თემა იქნება მაინც ეს. ელენე, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ რა კი ევროპაზე ვსაუბრობთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რაზეც ჩვენ მოგვიწევს დღეს საუბარი, მაგრამ ბუნებრივია ევროპა გულისხმობს გარკვეულ ძალიან მნიშვნელოვან სენტიმენტებსაც, მათ შორის ჩვენთვის ცხადია და ჩვენ მეტნაკლებად ვიცნობთ ევროპას. ხო, მეტნაკლებად და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ერთგვარ ტრადიციად ვაქციოთ ეს შეკითხვა, პირველი შეკითხვა, რომელიც შენთან გვექნება. აი თუ შეგიძლია რომ გითხრა, რა იყო შენი პირველი განცდა, როდესაც აღიქვი ევროპა, ანუ ევროპის პირველადი აქმის გარკვეული შეგრძნება შენი, თუ გახსოვს ასეთი. შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი კულტურული, შეიძლება იყოს ფიზიოლოგიურიც, იმიტომ რომ მე და ლაშამ ისეთი ძალიან კონკრეტული ფიზიკური შეგრძნება გავიხსენეთ ევროპასთან შეხების დროს, როდესაც წარმოიშვა და შენი ამბავიც გვაინტერესებს, ხადია. მე თქვა იმ პერიოდში ყალიბდებოდი, როდესაც ევროპის აქმა იყო არა უბრალოდ რაღაცა ნეიტრალური თეორიული თემა, არამედ იყო ძალიან პოლიტიზირებული, ემოციურად ამწავე, იმიტომ რომ იყო ჩემ ოჯახში, ჩემ გარშემო, იმ გარემოში, რომელიც ცხოვრობდა, ეს 80-იანი წლების ბოლო, ესეც ალბათ პირველად გავიგე სიტყვა ევროპა, რომელი ეს იყო რაღაცა კონკრეტული მიზანი, რომლისკენაც მიდიოდა რაღაცა ბოროტი წარსულისგან, მიდიოდა საქართველო. ამიტომ თავიდანვე ეს იყო რაღაცა კეთილი და ნათელი, რომელიც იყო ძალიან სასურველი ჩვენთვის ყოველთვის და ამისთან იყო ძალიან დიდი ბრძოლა. ანუ ჩვენთვის იგივე 9 აპრილი თუ რაღაცა პროტესტი რაც იყო, არა იყო უბრალოდ არა პროტესტი რაღაცა იმ კონკრეტული ხელისუფლების ან საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, არამედ იყო სწორედ ევროპისკენ სვლა. ბუნებრივია, საერთოდ არანაირი წარმოდგენა არ მქონდა ევროკავშირი რა არის, რაღაცა ვიზა გინდა იქ წახვიდე და რაღაცა კიდე უნდა გააკეთო ამისთვის, რომ ის ნაწილი გახდე. მაგრამ აი ეს ვიზუალურად ჩემთვის იყო წითელი ნათელი ევროპა წინ და უკან ბოროტი საბჭოთა კავშირი. რა თქმა უნდა, წარმოდგენები ძირითადად ჰქონდა შექმნილი ფილმებით და მუსიკით. ამიტომ ძალიან მარტივად, რა თქმა უნდა, მე არ ვიყოფდი ევროპას და ამერიკას, ეს იყო რაღაც ერთი დასავლეთი. აი ძალიან გულწრფელად რომ გითხრათ, ჩემთვის ეს იყო Wrigley Spearmint საღეჭი რეზინა, რომელიც ედო Western-ში ჯიბეში თეთრით, ან რატომღაც აი აქ რაღაც იმის ბიჭაკის ან სავარჯიშო ჯიბეში ედო ფილმის გმირებს, Marlboro, რომლის მოწევასაც ძალიან დიდი ხანი ვამობდი. და ესეთი ტიპის იმიჯები, ხო? რაღაცა კონკრეტული ფილმები. აქედან გამომდინარე, როდესაც პირველად ჩავედი ევროპაში და ვიყავი 15 წლის, მომივიდა სრული შოკი. ფუძნელის ასაკში მოხვდი სკოლიდან გაცვლითი პროგრამით ევროპაში და როცა რომელი ევროპაში? შვეიცარიაში. სხვა შორის მე წაკითხული მქონდა ბუკოვსკის მოგონებები, რომელიც აგრეთვე ჩავიდა შვეიცარიაში გადასახლების დროს და ის აღწერდა შვეიცარიას საკმაოდ მალე ამ ჩემი წასვლის შემდეგ, აღწერდა შვეიცარიას როგორც ერთ-ერთ ყველაზე ნათელ და კარგ ადგილს ევროპის და ამბობდა, რომ ვისაც შვეიცარია მოსაწყენი გონია, ის თავად მოწყენილია და ამიტომ ვერ აღიქოს ამ ქვეყანას. მე მაგალითად სრულად მოსაწყენი ქვეყანა. მე ხო მე რაღაც ეს ძალიან ისა მაქვს ჩემი, მაგრამ რო ჩავედი მქონდა, მის შვეიცარული გამოცდილება გიამბობთ მოგვიანებით. ჩავედი მქონდა ამით შექმნილი აი ესეთი ძალიან ვიზუალურიც კი რაღაც მოლოდი, ამიტომ რო ჩავედი და რო დავინახე, აი ზუსტად მახსოვს ჩემი თავი, როდესაც დავინახე ხეები, რომელიც იყო იგივე რაც არის საქართველოში,
შოქში ჩავარდი, იმიტომ რომ მე მეგონა რომ აი ალბათ მარსზე რომ მიდიხარ და განცდა გაქრო რაღაცა უსასწაული უნდა დაინახოს, მართლა განცდა მქონდა რომ იქ ხეც ხვანაირია. ყველაფერი ხვანაირია, ადამიანები ხვანაირები არიან, რომ დავინახე რაღაცები იყო იგივე. ამან შოკი გამ და ის თქვა რაღაც შოკი მომგვარა რომ რას ნიშნავს ეს არ არის რაღაც ზღაპრული სამყარო. მერე მეორე რაც იყო აქ დავასრულე ბევრი რა გავაგზავნე მეორე ეს იყო ვიზუალური სიჭრელე რაც აქ აკლდაა ანუ აი ნაც დღესაც სტუდენტებს როცა ვესაუბრები ხოლმე ხშირად როცა ევროპაზე ვსაუბრობ ვაჩვენებ ხოლმე ნებისმიერ ვიზ ფოტო მასალას თქვა იმ პერიოდის ევროპა და საერთოდ კავშირის ნებისმიერ ქვეყანა ეს არის ნაცრისფერი და ერთნაირი ეს არის ჭრელი და მრავალფეროვანი და ეს ვიზუალურად ესეც რა თქმა უნდა მოგვწონს კი სხვათაშორის მე ცოტასაც პატარა ვიყავი მეც ესეთ გაცვლით პროგრამაში მოხდი უღოთ მხატვრების, კარიკატურისტების, იმიტომ რომ კარიკატურებს ხატავდი და იქ რო წაგვიყვანეს ბავშვთა გალერეა იყო ასეთი, გახსოვთ ალბათ ნიკა ბარათაშვილის ხიდთან, დღეს რაღაცა სხვა რაღაცა შენდება, იმიტომ რომ ის დაინგრადა ეს არა აქ ის ფუნქცია ყოველში, აი შესტონ რომ უნდა იყოს. ხო, რაღაცა უნდა იყოს და აი ამ ბავშვთა გალერეის დირექტორმა ბატონმა ამთო მოსაყვალესმა ადამიანმა, როგორც სანამ წაგვიყვანდა, ნუ ძალიან პატარებია, ჩვენ გვითხრა რომ ეხლა არ დაიწყოთ იქ ამ ყურება ვიტრინების, იმიტომ რომ დაგხვდება დიდი სიჭრელე იქა და გვაქვს თუ მოიქეცით კულტურულად. გამოუშვე, მაინც დაგვაბიჭდა ესა, იმიტომ რომ ნუ ეს მართლა სიჭრელი ამ ერთფეროვნების შემდეგ, ეს ერთნაირი გასტრონომები, ეს ერთნაირი რაღაცა მართლაც ტანსაცმელი, რაც საბჭოთა კავშირის მახასიათებელი იყო და საგანო, უთმად ეს მრავალფეროვნება რო დავინახე და სხვათაშორის აი გადაჭარბებულ პოეტურობაში არ ჩამითვალოთ ეს, მაგრამ ნაბიჯსაც უფრო მსუბუქად მდგამდი. შეიძლება აი თითქოს რაღაცა ასფალტი იყო, რბილი თუ რაღაცა სხვა რაღაცა იყო, რომ თავი დავანებოთ სუნებს. თავისუფლად ისუნთქებ. ხო, აი ესეც. აი ყოველგვარი პათეტიკის გარეშე, რა აბსტრაქცია კი არ არის ეს, მაგრამ რაღაცა კონკრეტული შეგრძნება. აი მაშინ რა ხარ ამაზე დავიწყეთ საუბარი. აი შეიძლება ვთქვა, რომ სამი ნაბიჯი იყო ევროპისაგან ჩემთვის და ერთი იყო ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის შიგნით, როდესაც გამიჩნდა რომ გწნობა რომ აი ეს არის ევროპა, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში და ეს იყო ბალტიის ქვეყნებში. აჰა, ეს აიტერეს. იმიტომ რომ რა ქვია, ტალინში ვიყავი, დედაჩემი დიდი მოგზაურობის მოყოლული ხარ იყო ტალინში. არასოდეს არ გამჩენია მაგალითად ძალიან რო უყვართ ხომ პეტერბურგში და ლენინგრადში, მაშინდელში, ამავდროულად ეს ევროპული ქალაქი. არასოდეს არ მქონდა, იმიტომ ზუსტად იგივე ნაგავი იყო რაც მოსკოვი ჩემთვის. აგრესიული ძალიან ყოველდღიურ ცხოვრებაში და აი იქ დავინახე რომ როგორ განსხვავდება ამ ერთი იმპერიის შიგნით, როგორ განსხვავდება და სულაც სხვა იყო, როცა ვნახე ტალინი, რიგა და მერევინუს. აი საოცარი დიდი განსხვავება დავინახე. ეს 20 წელი, 20 წლით გვიან დაიპყრო. საბჭოთა კავშირი მამაზე შეგვიძლია მეცადებს ეს მნიშვნელოვანია. კი, გასაგურველია, აგერ მამაჩემის ისინია რა ქვია დღიურები, რომელშიც წერია 50-იან წლებში როგორ წავიდა ბალტიის ქვეყნებში და მაშინ რო ამბობ სწორედ აი ამას ასეთ წესს ხშირად ვიმეორებ, ამდენად დიდია განსხვავება სწორედ აი ამ წლების გამო, რომ იმათ ახსოვთ ჯერ კიდევ დამოუკიდებლობა და ვიცი წარმოიდგინეთ 50-იანი გამოცდილება დამოუკიდებლობა ადამიანები რო ცოცხლები იყვნენ, ვისაც ეს დამოუკიდებლობა ახსოვთ, მაგრამ მაინც აი ამ საბჭოთა კავშირის შიგნით იყო ეს ბალტიის ქვეყნები, რომელშიც ასაკად იგრძნობოდა. მე ერთხელ კიდე გქონდა ის რომ სადღაც რუსეთში ვიყავ ფსკოვში და ფსკოვიდან გადავედი ტარტუში და აი აქაც საოცარი საზღვარზე, რომელიც საზღვარი ფაქტობრივად არ არსებობდა საბჭოთა კავშირის შიგნით, მოგახსენებათ უბრალოდ ერთი გაის, ანუ ამ საგზაო პოლიციის მილიციის პუნქტი იყო და ამით მიხვდებოდი, მაგრამ აი როგორ იცვლებოდა უცბად აი ამ პატარა საზღვარს. ხოლო მე უნდა ვთქვა, რომ საქართველოსთან აი ლესელიძე და რო გადადიოდი რუსეთშიც, მაშინაც საოცარი ცვლილება იყო ხომ უცბად. მაგრამ აი ეს ცვლილებაც იყო, აი როდესაც გადადიხარ აი ამ რაღაც ჩამხაყებული ქვეყნიდან უცბად იმქვე ქვეყნიში და რაღაც უფრო ცივილიზირებულში. მე ვიყავი GDR-ში, რომელიც ასევე კიდევ რაღაცა სხვა იყო და აი მე მახსოვს კედლის დანგრევის შემდეგ, როცა რუსეთში ვიყავი, როგორი გზნობა მქონდა, რომ ბოლოს და ბოლოს მოხვდი თავისუფალ სამყაროში. ეს იყო სრულიად განსხვავებული გზნობა იმისაგან, მიუხედავად რომ 4 წელი გედერში ვიყავი და ხა თუ რამე არის ევროპა, რასაკვირველია აღმოსავლეთ გერმანიაც იყო ევროპა, მაგრამ ეს იყო კომუნისტური ევროპა, რომელიც გასცი საზოგადოშილის წადი. მე ხა მაინტერესებს ხოლმე ძალიან, როცა ბერლინში ჩავდივარ, აი რაღაც სპეციალურად მივდივარ აი ამ ორ ნაწილში და მაინტერესებს არის თუ არა რაღაც, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ საბჭოთა ადამიანები, თამ რომელსაც ნახევრად მოგვიწია იქ ყოფნა,
დღემდე დატვირთულები ვართ ამ საბჭოთა იმიჯებით ევროპის, რომელიც რაღაც ემოციას საჩოის აი ხა კაი იქნებოდა მომენტანა სულ ახლახანს გამოვიდა ციგნი ორი გერმანი, მოთხრობები ორი გერმანიიდან. რომელიც დათო კაკაბაძის შესავლით არის, სადაც არის თამოყრილი არის იგი მაშინდელი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში მცხოვრები მწერლებისა და გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში მცხოვრები გერმანი მწერლების მოთხრობები. და თქვა აი როგორ ტექსტებში როგორ ჩანს ეს ცვლილება ამ ორი გერმანიისა. ეხლა დაუბრუნდეთ ეხლა ბევრი ვარ ვილაპარაკოთ ჩვენ აი იმ შეკითხვას რომელიც არ ჩავერდა ცენტიმენტებში და ცოტა ქვითინით არ დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. აი ეს ძალიან ისეთი პრობლემატური შეკითხვა დასვა ლაშამ და აი მართლაც რაღაცა ტენდენციები ხომ არ არის იმის საზოგადოების გარკვეულ ნაწილში რომ სწორედაც რომ იმ ნაცრისფერ ერთფეროვან საბჭოთა კავშირში დაბრუნება უნდა ხალხს თუ და საერთოდ რატო გაჩნდა ეს სენტიმენტები ამ ხალხში, რატო გაჩნდა ეს განცდა, რატო გაჩნდა ჩვენში ეს შიში რომ შეეზოა საქართველოს საკმაოდ დიდი ნაწილი მოსახლეობისა თქვათ რუსეთთან ინტეგრირებაზე სერიოზულად დაფიქრდეს მაშინ როდესაც აბსოლუტურად ესეთი რეფლექსიური ინსტინქტური არჩევანია თუ შეიძლება ასე თქვა საქართველოსი ევროპა. შე რას ფიქრობ ამას? აა მე ფიქრობ არის კომბინაცია რამოდენიმე ფაქტორის. ერთი არის პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალური მიზეზები, მეორე არის ესეთი ისტორიული, მეგულისხმობ უახლესი ისტორიის, ანუ ის ტვირთი, რომელიც ჩვენ მოყვება, მენტალური ტვირთი, რომელიც მოიტანა ეს შედეგი. რო დავიწყოთ მენტალური ტვირთით უფრო ანუ ქრონოლოგიურად უკან. აა როგორც თქვით, ამ საბჭოთა კავშირის დანგრევის ერთ-ერთი იდეა იყო სწორედ, ანუ ვინდა დისიდენტებმა დაიწყეს, ხო, ამის ნგრევა მთელ საბჭოთა სივრცეში და ანუ ადამიანის უფლების დაცვა იყო ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის ლოზუნგი შესაბამისად ევროპული ინტეგრირება მიუხედავად იმისა, იყო თუ არა ეს რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ პროგრამებში, ევროპული ინტეგრაცია იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დეკლარირებული ამოცანა და ლიბერალურ ქვეყანად გადაქცევა იყო დეკლარირებული ამოცანა, თუმცა არავის ბუნებრივია წარმოდგენა არ ქონდა, რას ნიშნავს ლიბერალური ფასეულობები, რას ნიშნავს დემოკრატია, რას ნიშნავს ცხოვრება და დღესაც არა აქვს. ხო, ამის თქმამი და ამიტომ დაიწყე იქიდან და ამიტომ საგინებელ სიტყვათაც კი იქცა ლიბერალიზმი. ხო, ლიბერალიზმი, ლიბერალები და ლიბერასტები მერე იქიდან გადაიწყო. ხო, ფაქტობრივად მოსკოვში სიტყვა დარგვიქცევია, წერგენებს ხმებს. მოსკოვში სხვაჭ სადაც მე ცხოვრობდი, ლიბერალი სალანძღავი, ჩვეულებრივი სალანძღავი სიტყვა იყო 90-იან წლებში, ძალიან მალე დაიწყო ეს. ეს იყო ასოცირებული ჩავარნილ მოდერნიზაციის მთელობასთან, პრივატიზაციასთან და ეკონომიკურ რეფორმებთან, რაც არ გამოიდა ძალიან მალე. ეს ხო, ესეც იყო ჩადებული ამაში, ანუ იქ ძალიან მალე გახდა, აი მეზობლებში სალაპარაკოდაც კი, რაც შეიძლება არ ესმოდათ რას ამბობენ, მაგრამ შეიძლება განძღავდნენ სიტყვა ლიბერალი. ჩვენთან განსხვავებით ბევრი რიგი პოსტსაბჭოთა ქვეყნებისა, ეს იდეალი, ევროპული იდეალი ყოველთვის არსებობდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამის რეალიზება ვერ მოახდენთ. თუ ვერ ვახდენთ ამის რეალიზებას, ეს იყო კონკრეტული პოლიტიკური ძალების ბრალი. ვიღაცას მიეჩნია, რომ შევარდნაძის, ვიღაცას მიეჩნია სააკაშვილის, ვიღაცას მიეჩნია დღევანდელი ხელისუფლების, მაგრამ საზოგადოებაში ეს იდეალი არ გამქრალა. არის ქვეყნები, სადაც ეს იდეალები არ არსებობს. ეს არის მაგალითად იგივე რუსეთი, ანუ არ მიუთვის იქიდან დეკლარირებულად არ მიუთვის. მაგრამ უნდა ითქვას, რომ რა ქვია, საქართველოში ეს არ არის რაღაცა, თქვა 80-იანი წლების ბოლოს ან 90-იანი წლების დასაწყისში მოგონილი რაღაცა ტოლვა ევროპისაგან, ეს არის ძველი ტრადიციული შუა საუკუნეებში ძალიან აშკარად და მკვეთრად ჩანს, შეიძლება სიტყვა ევროპა არ იქნება, მაგრამ საქრისტიანო თქვა და ასე შემდეგ, აქეთკენ მიმართული. ამაზე მინდა თქვა პრობლემებში თქვა, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი პრობლემა, მათ შორის ჩემის, ანუ ადამიანის, რომელსაც ჯერ მთავრობაში და მერე საზოგადოებაში მაქვს ვალდებულება, რომ ამ თემებზე ვისაუბრო, მე მგონია მეთოდოლოგიურად ძალიან არასწორად მივაწოდეთ საზოგადოებაში. მათ შორის როგორც ამაზე ვის მივალ ცოტა ხანში თუ შეიძლება რომ ამას დავუბრუნდეთ ჩვენი მიზანი ისე რომ თქვა ამ ჩვენი გადაცემებისა სწორედ ესაა რომ რაიმენაირად ფართო საზოგადოებისათვის გასაგებ ენაზე ახსნათ რატო გვინდა ეს ევროპა ის ხო არ შეიძლება იყოს რაღაცა თვითმიზანი ხო და მოგონილი არაფრიდან რაღაციდან ჩამოვიდა რა აი რაღაცა მოვიდა მაგალითად ბოროტი სოროსი და გითხრა რომ ევროპა კარგია და ამიტომ იქითგემს არა მე ამას აქვს ერთი ტრადიცია ძალიან ღრმა ფესვები გადმული და მეორე არის ის რომ ამას აქვს სრულიად პრაგმატული მომგებიანი საქართველოსათვის შინაარსი კი აქედან გამომდინარე, რაც ანუ რა პოლიტიკური პროცესების თუ რა ტვირთიც გადმოყვა ჩვენ საბჭოთა კავშირიდან, თან ქონდა იდეალი ამ ევროპის, რომ ეს გვინდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ევროპული წესით ცხოვრება არ ვიცით, არ იცით არც პოლიტიკურმა ელიტამ, არ აი ხა ელემენტარულად შუქნიშანზე გადასვლა, რომ ადამიანი უნდა გადავიდეს შუქნიშანზე, მე გავიგე მხოლოდ ზრდასრულ ასაკში, როდესაც დავფიქრდი
რო არ გადადიოდა შუქნიშანზე, რა პრობლემებს უქმნი გარემოს და ასე შემდეგ. ანუ მე მომიწია ჩემი ტვინით ამის სწავლა, როდესაც ევროპელი ამას ეს ჩვევაში აქვს, ხო? ანუ ეს იზრდება ამ გარემოში, ანუ კანონის და წესის პატივისცემა მის გენშია და სისხლში. ჩემში პირიქითი ჩანართისაკეთ, როგორც დღეს არანაირ ჩვევა დარიქცა, რომ ფეხით მოსიარულეს, მანქანამ დავუთმოს ეგრეთ წოდებულ ზებრაზე. საერთოდ, მაგალითად, გაქთელავს და გადაგივლისე. იმ იმაში, რა ქვია, მაგალითად, როცა სწავლობენ წესით, ხო, რაღაცას აბარებენ, ჯერ კიდევ, რა ქვია, ფაქტობრივად აღარაფერს აღარ აბარებენ გამოცდაზე. იმისათვის რომ ძღოლის უფლება აიღო, ნებართვა აიღო, იქაც წერია ეს, მაგრამ ამას არ ნარკითხო. და გულახდია თუ თქვა ეს არ არის მხოლოდ მხოლოდ საბჭოური რაღაცა ნარჩენი რომ ეს ასე არის რომ ბოდიში და არავის ეს არ აინტერესებს და გაძრომა გამოძრომა, აგერ ჩვენს მეზობელ შორს რო არ წავიდეთ ერევანში რო ჩავიდეთ, ერევანში იქაც გითმობს ყველა და რუსეთში სხვათა შორის გითმობენ. თუმცა მე მგონია რომ ქართული სინამდვილის წესი იყო, ეს არის საბჭოთა კანონის მიმართ და წესის მიმართ დამოკიდებული, რა შორს წაგვიყვანს ამაზე მეორე დათო, მაგრამ ეს დამოკიდებულება ასე ვთქვათ მოყვებოდა, ამიტომ რაღაც მომენტში ჩვენი ცხოვრების წესი შევიდა კონფლიქტში იმ იდეალთან, რომელიც ჩვენთან დავისახეთ და თან გვინდა ევროპა, მაგრამ არ მოგწონს მაინდამაინც ეს თავს მოხოლი, თურმე დენისთვის უნდა გადაიხადო აღმოჩნდა. მეც ძალიან გვიან გავიგე რომ მე დენი მეგონა რომ კაბელი უნდა გააბა მეზობლის სახლიდან და ესე მოდის დენი, ამაში ვიზდებოდით, ხო? შესაბამისად ეს კონფლიქტი მოხდა. რა პრობლემა იქნება წყლის დამთვლელები რომ ჩვენ ერთ დღეს შევშენოთ? ანუ ეს ტრაგედია დატრიალდება. მე იმიტომ მომაქ ჩემი მაგალითი რომ მე ვარ ადამიანი რომელიც თას მიმაჩნია რომ თავიდან ბოლომდე ვთქვათ ამ იდეისთვის ხოვროფ ასე ვთქვათ და მეც კი აქედან ეს კითხები მე ბუნებრივად მიჩნდებოდა რომ დენისთვის რატო უნდა გადავიხადო წესი, რატო უნდა შევსვლო და ასე შემდეგ. ამიტომ ეს კონფლიქტი მოხდა, ეს კონფლიქტი დღესაც ძალიან ღრმა არის, მაგალითად, როდესაც მიაჩნიათ, რომ ანტიდისკრიმინაციის კანონის მიღება არის ქართული ტრადიციის შეურაცხყოფა, ეს არის სწორედ კონფლიქტი ჩვენი არსებული ორთოდოქსული რაღაცა კონსერვატიული ფსევდორელიგიური მე ვიტყოდი მენტალობის და ევროპული თავისუფლების იდეის. აი ამის კონფლიქტია, რომელიც ვერ გარკვეულა. ხა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვიღაც ამით манипуლირებს სპეციალურად, მაგრამ манипуლირების გარდა ობიექტურად არის მოსახლეობა. მაგრამ რომელიც მართლა მიაჩნია, რომ ანტიდისკრიმინაციური კანონი ნიშნავს, რომ ყველა მამაკაცი უნდა დაქორწინდეს მამაკაცზე. და იმას ვერ ხვდებიან, რომ ანტიდისკრიმინაციური კანონი ნიშნავს, რომ არ უნდა ცემო ადამიანი იმის გამო, რომ მას თავისუფლად უნდა გააკეთოს თავისი არჩევანი, თავისი ორიენტაციის მიხედვით. ანუ ვერ არჩევენ, რომ ეს არის თავისი უფლება, მათ შორის მისი თავისუფლება მომავალში და არა მოხვევა რაღაცა წესის თავზე. ერთი რამე უნდა ვთქვა, რომ აი ხა მაგალითად, აი ძალიან მნიშვნელოვანია ევროპის შიგნითაც რომ დავინახოთ, რომ არის დასავლეთი ევროპა, რომელშიც მოხდა მაგალითად განმანათლებლობა. ეს არის ძალიან ფუნდამენტური მნიშვნელოვანი ნაწილი, ამას წინ უძღოდა რასაკვირ რენესანსის დროინდელი ჰუმანიზმი და ასე შემდეგ. და აი ამ განმანათლებლობის დროს შეიქმნა აი ეს ტოლერანტულობასთან დაკავშირებული, რომელიც შესაძლებელია მანამდეც ბევრი სხვადასხვა ფესვი ვნახოთ, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და რადგანაც ეს განმანათლებლობის ეპოქა საერთოდ აღმოსავლეთ ევროპას მართმადებულ ქვეყნებს გულისხმობს, არ გაუვლია და მათ შორის ჩვენც რეფორმაციას არ გაუვლია შესაბამისად. ანუ აი ეს დამოკიდებულება არ შემუშავდა. ამიტომაც სერიოზული პრობლემაა. ანუ კონფლიქტი აი ამ კონსერვატიული ჩვენია, სწორედ ამ მიზეზების გამო ჩვენი კონსერვატიული ფასეულები და ფასეულები რა არის წარმოდგენა ცხოვრებაზე და აი ამ ლიბერალური რომელიც თან გვინდა, ამის კონფლიქტი მოხდა საკმაოდ ღრმა 90-იანების დასაწყისში და დღემდე ეს კონფლიქტი გრძელდება. ეს არის ერთი მიზეზი, ასე ვთქვათ, ესეთი დიდი მიზეზი აი ამ პრობლემის რაღაცა გაცრუების. მეორე ეს არის კონკრეტული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სოციალური. ზოგადად ევროპაშიც კი ამ ევროპული იდეაზე კითხვის ნიშნების დასმა 80-იანი წლებიდან რადიკალური ანტიევროპული სენტიმენტების და რადიკალ ნაციონალისტური სენტიმენტების გაჩენა ევროპისთვის დამახასიათებელი არის გარკვეული ქვეყნების, საფრანგეთში, სხვადასხვა ქვეყნებში და საიდან მოდის? ეს მოდის ძირითადი პოლიტიკური პარტიების უუნარობისგან, რომ უპასუხონ სოციალურ გამოწვევებს. მაგალითად, რაღაცა პენსიების და სოციალური ვალდებულებები რაც აქვს სახელმწიფოს, იმას რომ ვეღარ უმკლავდებიან მარტივად და ზოგადად რეფორმას ვერ ახერხებენ, თქვათ მე ძირითადი კონსერვატიული სოციალისტური პარტიები, ცუდად გრძნობენ, პრობლემები აქვთ, თქვათ უმუშევრობის და სხვადასხვა ტიპის პრობლემები აქვთ საშუალო სტატისტიკურ ევროპელს და გადაბრალება მიდის იმაზე, რომ ეს არის აი ბრიუსელის და ევროკავშირის და ამ ევროპის ბრალი და რაღაცა რადიკალური პოპულისტური იდეები ხდება ძალიან პოპულარული. იგივე არის ჩვენთან. სოციალური დაუკმაყოფილებლობა, სოციალური გაჭირვება, სოციალური პრობლემების ვერ გადაჭრა
ასოცირდება, რომ აი ამდენი ხანია ყველა პოლიტიკური პარტია ლაპარაკობს, მივდივართ ევროპაში, უკეთესი უნდა იყოს ცხოვრება, უნდა განვითარდე და საბოლოო ჯამში ამან მე არაფერი არ მომიტანა. არაფერი არ მომიტანა. ელენე, აი ჩანართის სახით, ხო, ხომ არ ნიშნავს ეს, რომ ვთქვათ, ქართული პოლიტიკური კონტექსტიდან რომ გამოვდივიოდეთ, ერთი მხრივ ეს არის, იმიტომ რომ ესკეპსისი რომ პრინციპში დღევანდელი მთავრობა რიტორიკით ამბობს, რომ ევროპისკენ მივდივარ, მაგრამ რაღაცა საეჭვა სინამდვილეში. დღევანდელამდე მივა ყველა პოლიტიკური პარტია. ხო, და ასე წინა ხელისუფლება, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მათ დისკრედიტირება ხო არ მოახდინა რეალურად ევროპული ღირებულებების იმ კუთხით, რომ სინამდვილეში ვთქვათ, ევროპული იყო, პროდასამლური იყო, მაგრამ იქ პრობლემები იყო სასამართლოსთან მიმართ, იყო უფლებების დაცვის კუთხით სერიოზული პრობლემები, მედიის სოციალური თვალსაზრისით. აი ესე ძამიშოვანია. ყველა პოლიტიკური ადამიანი ამბობს, რომ ევროპელი ვარ და ჩვენ უყურებთ და თუ კი ეს ევროპაა, მაშინ ცუდია ეს ევროპა. ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, ყველა ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ მეტნაკლებად მოახდინა, ანუ პლუსი და მინუსი ამ ევროპული იდეის მეტნაკლებად არის ყველა ამ თალაში, ხო? ეხლა შევარნაძესაც მიუხედავად იმისა, რომ მე მიმაჩნია ძალიან ცუდ პერიოდად შევარნაძის პერიოდი, შევარნაძეს დამსახურება, რომ ევროპული ინტერესები აქ შემოსულიყო, ძალიან დიდია იგივე ბილსადენი და სხვადასხვა ტიპის, მაგრამ თლიანობაში რომ შევხედოთ, ყველა წინა ძალამ, რომელმაც ვერ უპასუხა საზოგადოების გამოწვევებს სრულად. იქნება ეს სოციალური გამოწვევები, რომ მე ვრჩები ღარიბი, შენდება ევროპას რო წააგავს ისეთი სასტუმროები, მაგრამ მე ეს არ მეხება, მე მაინც ღარიბი ვარ, ხო? იგივე აჭარაშის, თბილისის ესეთი. მეორე, ხო, მეორე ევროპა ამბობენ არის სამართლიანობა და მე არ მაქვს ამ სამართლიანობის განცდა ამ საზოგადოებაში. ეს კითხვები ბუნებრივია, მე ჩენს მთლიანად სკეფსის ამ ევროპული იდეის მიმართ. ეხლა რაც შეეხება და ეს ჩვენ გავიარეთ, ეს დამახასიათებელი ბევრი ქვეყნისთვის არის, როგორც თქვი, ძირითადად სოციალური ეკონომიკური პრობლემების გადაბრალება აი ამ რაღაცა იდეაზე, ევროპული იდეაზე ხდება ძალიან ბევრ ქვეყანაში და ეს საერთო ევროპული პროცესი არის დღეს. მაგ გარდა ამისა, დღეს გვაქვს ძალიან კონკრეტული პოლიტიკური კონტექსტი, რომელიც უკავშირდება ამ კონკრეტულ ხელისუფლებას და ამაზე შეგვიძლია ცოტა მეტი ვისაუბროთ, რამდენიმე ძალიან კონკრეტული პრობლემა. ხო, საინტერესოა. ერთი ეს არის ის, რომ ხელისუფლებამ შექმნა ხელოვნური ილუზორული მოლოდინები რუსეთთან დაკავშირებით, მათ შორის კონკრეტული აი პრაგმატულ რაღაცებთან დაკავშირებით, რაც საზოგადოების აწუხებს. მაგალითად, მან უთხრა, რომ ეხლა გაიხსნება რუსული ბაზარი და თქვენ აყვავდებით. ანუ და როგორც წინა აქცენტი გააკეთა, იმიტომ კი არა, რომ არ უნდა გაიხსნა. ანუ ის კი არა, რომ არ უნდა გაიხსნა, ბაზარი ყველა უნდა გაიხსნას, მაგრამ როდესაც ხელისუფლება აკეთებს მიზანმიმართულ კამპანიას ეწევა და როგორც თავის თავარ ამოცანად და მე თავის თავარ მიღწევად ასე ვთქვათ, ყიდის იმას, რომ აი გაიხსნება რუსული ბაზარი და ეს არის ძალიან დიდი გარღვევა ჩვენი განვითარებისთვის, ეს ქმნის რა თქმა უნდა აი ამ პოზიტივის იმიჯს, რომ ეს გადაგვარჩენს. შესაბამისად, ამან ნაწილობრივ მიგვიყვანა იმ ყურძნის კრიზისამდე, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, ვთქვათ. ეხლა მაგრამ მოლოდინი ზოგადად შეიქმნა, სულ ამ მინდა რომ გავაკეთო ბოლოს რაოდენობრივი კვლევა, რამდენჯერ ახსენებს ხელისუფლება სიტყვა რუსეთს და რამდენჯერ ახსენებს ვთქვათ ნატო ან ევროკავშირი. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ რაოდენობრივადაც კი აქცენტი რუსეთის პრობლემატიკაზე, რომ აი რუსეთთან მოვრიგდებით, რუსეთთან გავარკვევთ, რუსეთთან პროგრესი გვაქვს, რუსეთის ბაზარი იხსნება, არის ბევრად უფრო დიდი ამ ხელისუფლებაში, ვიდრე მაგალითად ზუსტად პარალელურად მიმდინარე ასოცირების პროცესზე, რომელიც რუსების უფრო ეშინია და იმიტომ ჩემი რუსი. ხო, რატო მე ხა ამ ინსტიტუციებში არ ვარ, მაგრამ შედეგი თვალსაზრისით ფსიქოსოციალურ, ხო, გასაგებია. მოლოდინები საზოგადო განცდა საზოგადოებაში, რომ აი ეს მთავრობა გვეუბნება, რომ ამ რუსეთში რაღაც კარგი ყრია და ევროპაზე ნაკლებად ლაპარაკობს. შეიძლება ერთ რაღაცა დავამატო. მე ვიტყოდი, რომ წინა მთავრობას მაგალითად და მუდმივად როდესაც ლაპარაკობდნენ ევროპასთან დაკავშირებით, ინტეგრაციასთან დაკავშირებით, ქმნიდნენ ასევე ილუზორულ მოლოდინებს, რომ ძალიან მალე მოხდება რაღაცა ნაბიჯების გადადგმა და ამიტომ მოლოდინი ევროპისა საქართველოსში ბევრად უფრო დიდი იყო, ვიდრე რეალურად შესაძლებელი იყო. როდესაც მაგალითად ყოველწლიურად თითქმის ვამბობთ იმას, რომ აი ახლა მოხდება, რა ქვია, ვიზების ეგრეთ წოდებული ლიბერალიზაცია. შენ ქონდა რაღაც ხუმრობა ნატოზე, მე მახსოვს, თავრობაში როცა მუშაობდი, ნატოს დაკავშირებით. ნატოს დაკავშირებით, ხო, ხო. და მას დავფიქრდი პირველად სხვა შორის, აი მეთოდებს რო ლაპარაკობდი, ერთხე ანუ მომხვდა ყურში, მე მგონი შენი იყო ხუმრობა და აღარც მახსოვს შინაარსი. ჯერ გავბრაზე. მე მახსოვს მაპი ჯიბეში გვაქვს. ხო, რაღაცა. ჯერ გავბრაზე. მაპი ჯიბეში გვაქვს. ჯერ გავბრაზე, უბრალოდ გეტყვით, იმიტომ რომ ჩავთვალე, რომ აი საზოგადოება არ უნდა იგდებდეს ამ თემას და მე დავფიქრდი და რო დავფიქრდი, მივხვდი რომ
ჯერტი საზოგადოებაზე გაბრაზება არის აბსოლუტურად არასწორი, იმიტომ რომ საზოგადოება ეს არის ის მოცემულობა, რომლისთვისაც შენ რაღაცას ხუნი, იმიტომ რომ საზოგადოება მოგდის ეს სიგნალი, უნდა დაფიქრო რაღაცა შენ აკეთებ არასწორად. და მე მივხვდი რას ვაკეთებ არასწორად. ერთი ეს იყო ის, რომ გადაჭარბებული მოლოდინები, რომ აი ჩვენ მივიღეთ მაბზე უკეთესი, რომ ჩვენ მოხდა ისტორიული გარღვევა და ცხოვრება არიცვლება, ხო? ეს ერთი და მეორე რომ ჩვენ შევქმენით ევროპის ბიუროკრატიული იმიჯი, აი როგორ გითხრათ, რომ ევროპა არის არა ჩვენი წარსულის ბუნებრივი გაგრძელება. არამედ ევროპა არის რასმუსენი, ევროპა არის გია ბარამიძე, ევროპა არის ელენე ხოშტარია, ან ევროპა არის ნებისმიერი ბიუროკრატი, რომელიც რატო უნდა იყოს ახლა, რატო უნდა იყოს ამაღელვებელი ან მისაღები ან ხო, არ უნდა იყოს ესეთ კონკრეტულ გალსტუკიან ადამიანებთან მიბმული. ევროპა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ მას გააჩნია ბევრად უფრო ღრმა ფესვები. ჩვენ რომ ამოვიღოთ ამბროსი ხელაიას, ილია ჭავჭავაძის, ვაჟაბ შაველას და ასე შემდეგ აი ეს პერიოდი რომ ავიღებთ ქართული მეფეები მათი რიტორიკით რომ ანუ აქე რო ჩაგვეხედა მე ჩემში ეს არის მე ფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა რომელიც მე დაუშვი როცა ვიყავი მთავრობაში იმიტომ რომ ეს მე მეხებოდა ამ თემაზე მუშაობა რომ საერთოდ არ მიფიქრე ამ კუთხით აი საერთოდ არ მიფიქრე რომ საზოგადოებას თან ესე არის ხო რომ ევროპა არ არის ბიუროკრატია და არ არის ჰასტუღიანი კაცი თქვა გია ბარამიძეზე ვფიქრობ რომ ინდივიდუალურად თვითონ შევიდა ევროპაში ბოლო-ბოლო ხო ან მე რომელიც გამოვდიოდი მოსაწყენი ბუტ-ბუტით და ვიძახთი რომ ჩვენ ამ იმის იმპლემენტაციის განხორციელების სქემის ენას ესე წარმშობანია ანუ რაღაცა აბსოლუტურად გაუგებარი ენით ელაპარაკები ეუბნები რომ რაღაცა სასწაული მოხდა და რეალურად ამათ აყალიფერი არის ყველაზე მარტივი არის რითიც უნდა დავიწყო საუბარი ოღონდ მე ძალიან არ მიყვარს, ოდესაც აი აქედან მეორე უკიდურესობაში ვარდები და უნდა ჩავიდეთ სოფელში და ადამიანს უთხრათ, რომ ევროპაში მე უფრო დიდი პენსია გექნება. მე მგონია, რომ საზოგადოების ნებისმიერ წარმომადგენელთან ძალიან მარტივად ახსნადი არის ფასეულობის მნიშვნელობაც და იდეალიც უნდა მიაწოდო და კონკრეტული ბენეფიტიც უნდა მიაწოდო რა არის. ანუ ისიც უნდა ანახო, რომ მაგალითად, როდესაც ყველა ქვეყანა, რომელიც შევიდა ევროპაში, აქვს 10ჯერ უფრო დიდი პენსია, ვიდრე იმ ქვეყანას, რომელიც არ შევიდა, ესეც უნდა ანახო ბუნებრივია და მისი ციტოცხლის ხარისხი გამოჯობეს და მაგრამ ისიც უნდა ანახო, რომ რაში მდგომარეობს თავისუფლების ფასეულობა კონკრეტულად მისი ცხოვრებისთვის. ანუ თავისუფლება არის არა თეორიული იდეალი, არამედ მისი ცხოვრება უკეთ იქნება, როდესაც ის იქნება თავისუფალი. აი ეს იდეალის კავშირებიც უნდა დაანახო ამ ადამიანს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არც ერთი ადამიანი და ჩვენ რაღაცა ზოგჯერ ქედმაღლურად უყურებთ, რომ აი რაღაცა არიან ადამიანები, ვინც წიგნებს კითხულობენ და არიან ადამიანები, ვინც არ კითხულობენ და ამიტომ ვიღაცა თქვა სოფელში რომ ჩახვალ უნდა ელაპარაკო ფულის თulit. არა. ყველა ადამიანისთვის თავისუფლება არის მნიშვნელოვანი. ყველა ადამიანისთვის ის იდეალები, რაც არის ევროპის საფუძველში, არის და სამართლიანობას მე ვიტყვი, სამართლის წინაშე, რა ქვია, თანასწორობა, რომ ყველასათვის ერთნაირი სამართალი არსებობს. ამიტომ ამ ორის შერწყმა ძალიან კარგად შეიძლება. იდეალის ახსნა და კონკრეტული პრაგმატული შედეგის ახსნა. ამ ხელისუფლებამ გარდა იმისა, რომ თქვა, აქცენტი გააკეთა და ხელოვნური მოლოდინი შექმნა რუსეთთან დაკავშირებით, მეორე რაც ამ ხელისუფლებამ აკეთებს დღემდე, ეს არის გაუგებრობა აი რუსეთთან და ევროპასთან მიმართებაში პოლიტიკის. აი მაგალითად პრობლემა ის კი არის, რომ თოფაძეს არ ესმის, რატო არის სტალინი ცუდი. ანუ გასაგებია, რომ თოფაძე ყოველთვის ნებისმიერ საზოგადოებაში არსებობს ესეთი ტიპის ფიგურა, რომელიც შეიძლება ძალიან გულწრფელიც არის, მას თავის ისტორია აქვს ამ დამოკიდებულებით. ვერავის ვერ დავაძალებ, რომ ესე რატო ხა ვერ დავაძალებ, რომ აინდა-მაინც უნდა გძულდეს სტალინი ისე როგორ ძულს მე, მაგრამ აქ არის პოლიტიკური დისკურსი. თოფაძეს რო ეთქვა, რომ სააკაშვილი კაცი, კარგი კაციაო. ძალიან დიდ ფას გადაიხდიდა იმ პოლიტიკური გუნდიდან, რომელშიც ის მუშაობს. იმიტომ რომ სააკაშვილის სიცუდე ამ თავრობისთვის არის მთავარი პრიორიტეტი. სტალინის სიცუდე არ არის მთავარი პრიორიტეტი. იმიტომ რომ სტალინი არის ქართული ეროვნულობის მითის ნაწილი, რაღაცა. ეს ნაწილი, მაგრამ არ ინტერესს, ანუ როგორც მინიმუმ არ არის. სტალინი იყო ბელორუსი, ასომეხი, რა საქმე სტალინზე არის თქო და თოფაძე. მაგაზე კიდევ ელაპარაკებს სტალინის საფუძვლებს, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ხო, რა საქმე ისტორია ლაპარაკობს არის. დამოკიდებულება პოლიტიკური ჯგუფისა გარკვეულ თემებზე. რასაც ფას არ გადაიხდიდა. ხო, ანუ ეს არ არის ნდე. არ გადაიხადა კიდეც. ხო. არ იხდიან ის ადამიანები, ვინც იძახიან. თუ მოხუცი ყოფილა და ეხლა რაღაცა მოსწრები ქონია, რომ ეს მოხუცი რომელიც არის თუმე სენილური შესაძლებელია ეჭდეს პარლამენტში. ხო, ამიტომ დისკურსი საერთოდ რო არის და მე მაგალითად ზოგჯერ ვარ ეს. ეხლა აი ვფიქრდები, რომ ეხლა რა ვქნა, დავიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ სტალინი ცუდია? ანუ ვიბნევი ხოლმე ესეთ სიტუაციაში, რა დისკურსს უხსნით კარს ამითი? აი ესეთი განცხადებების არსებობა აბრუნებს იმ თემებს, რომელზეც
თითქოს უნდა დასრულებული უნდა იყოს, მაგრამ არ არის დასრულებული. ამ ეს არის ამ ხელისუფლების პასუხისგებლობა, რომ აი ამ კაფეო პასუხისგებლობას არ აკისრებს პოლიტიკურ პასუხისგებლობას იმ ადამიანის მათი გუნდიდან, რომლებიც ამას აკეთებენ. შესაბამისად, მე ხა იმაზე აღარაფერს ვიტყვი, რომ გაუგებარია რატო რაღაც ხარდაჭერა რატო უნდა გაუკეთო ისეთ გამოცემებს, რომლებიც არიან ღიად ქსენოფობიური. არის კონკრეტული გამოცემები, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ აი ევროპა გუპავს, ანგრევს ჩვენ ტრადიციებს. ტელევიზია არის კონკრეტული ტელევიზია, რომელიც ამას უძღვნიან მთლიანად ეთერს, რომ ევროპა არის ქართული ტრადიცია, უბრალოდ ყვილს იძახია. აი რატო უნდა იყოს მაგალითად ესეთი გაზეთის პირველ ყდაზე პრემიერ-მინისტრის ინტერვიუ? მე არ მესმის. არ მესმის კი არა, მე მინდა რომ არიყოს, იმიტომ რომ ეს იმაშია, რომ პრემიერ-მინისტრს არ აქვს პროტესტი ესეთ ტიპის ან გამოწებასთან. ის ხარს უჭერს გარკვეულწილად, ხო? მე იმას კიდევ რომ არ დაელაპარაკო ევროფაშისტოვიდულ გაზეთთან. სრულიად შეუძლებელია, რომ მსგავს სანაგვე გაზეთში ოდესმე იყოს რომელიმე სერიოზული პოლიტიკოსის და არა თავარი პოლიტიკოსის ქვეყანაში ინტერვიუ. სრულიად შეუძლებელი. ეს იქნება ისეთი ტოტალური დისკრედიტაცია ამ პოლიტიკოსისა, რომ ის ვერანაირ არანაირ შანსი აღარ აქვს. თუმცა ჩვენ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ იმას არ გულისხმობთ, რომ ასეთი გაზეთი არ უნდა იყოს. ასეთი გაზეთი უნდა გამოდიოდეს. ევროპა სწორედ ამას გულისხმობს, რომ სრულიად მიუღებელია. ხო, კრიმინალური თუ არა. ნუ არ მოგწონს საშელად, მაგრამ უნდა იყოს ესე. მაგრამ პოზიციონირება თავრობამ, ამ პოზიციონირება, რომ ეს არის მიუღებელი და ჩემი ფასეულობას ეს ამე არ ვიზიარებ ამ ფასეულობას, ამ პოზიციონირებას ხელისუფლება არ აკეთებს. შესაბამისად არის ძალიან გაბნეული, ვთქვათ, გაბნეული მესიჯი და კიდე ერთი და ბოლო პუნქტი ახლა რასაც ვიტყვი, ეს არის ის, რომ იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა მითითებებს, როდესაც გვაძლევს ევროპა, რაღაცას ვაკეთებთ არასწორად. ხან სამართლიანად, ხან უსამართლო, მე მგონია, რომ ხშირ შემთხვევაში სამართლიანად, ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს. თავრობას უფრო ადვილი გზა არის, რომ თქვას, რომ ისინი გვასწავლიან ჭკუას და რა მაგათი საქმეა. მაგალითად იტყვიან, რომ დაბერდა ის ევროპელი და რას გვასწავლის ჭკუას, ვინ ეკითხება ამ ევროპელს, რომ გვასწავლის ჭკუას. ამიტომ აღიქმება, რომ აი ეს ევროპელები ვიღაცები არიან, ვინც ერევნის კი არა, რომ ის გეხმარება, ის კი არა, იმას კი არ ყვებიან, რამდენი ფინანსური რესურსი ევროპის ჩადებული. რამდენი ჩვენ თავდაცვის განვითარებაში, ეკონომიკურ განვითარებაში, ინფრასტრუქტურის აშენებაში, ყოველი ადამიანის ჯიბემდე რამდენი სიკეთე არის მისული კონკრეტული ევროპიდან, ამაზე კი არ საუბრობენ, ამ კონკრეტული პოლიტიკოსებიდან. საუბრობენ, რომ ისინი ჩვენ რაღაცას გვასწავლიან ჭკუას. ამიტომ ხდება დემონიზაცია, ან როგორც მინიმუმ შეიძლება დემონიზაცია, არა, მაგრამ გასაგებია ფართო საზოგადოებისათვის, რატო უნდა გვასწავლიან ლოს ვიღაცამ ჭკუა. ეს კომპლექსში საბოლოო ჯამში ამას მივყევართ აი ამ ეროზიამდე, თუმცა მე მინდა ამით დავასრულო, რომ მე აბსოლუტურად არწმუნებული ვარ, რომ საქართველოს საზოგადოებაში არის იმის რესურსი, რომ ეს არ გახდეს დომინანტი მიმდინარეობა. ქართული საზოგადოება ისტორიულად და სამომავლოდ არის პროდასალური საზოგადოება და ეს არაერთხელ დაამტკიცა. დიდი მადლობა. კაი, ბევრი საუბარი შეიძლებაოდა ელენესთან, მაგრამ დროის გამო შეზღუდულები ვართ. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა ასევე ჩვენი ყურებისა და მოსმენისათვის. გაბატონებო და ბატონებო, გემშვიდობით, შემდეგ შეხვედრამდე.